დილა მშვიდობის, როგორ ხართ ჩემო გოგოებო? დღეს ცოტა გვიან ავდექით, იმიტომ რომ მე და მათე პირველ საათამდე ვისვედით გუშინ, არ გვეძინებოდა. მათე ხმა რო გაიგო, მათე ვთქვი, გამოექანა, გამოქანდა. ჩომიხუტე. ჩომიხუტე, ჯერ ჩომიხუტე. როგორ უყვარვარ არა, დედა? სულ დედას უძორება. სულ დედასთან უნდა დავჯდები, გვერდზე მიჯდება, ხანკალთაში მიჯდება. პავიდლო უნდა ეხა დედაჩემმა გამოუტანა და თან ვლაპარაკობდით გველევა. მურაბაც გველევა, პავიდლოც გველევა, ჯემია ეს, ატმის ჯემი. ძალიან გემრიელი და ზოგი ჩემ ძმას მივეცი, ზოგი დეიდაჩემს. ესე ვანაწილებთ ხოლმე და უკვე ილევა. და დადაჩემს ვეუბნეოდი ეხლა, შეგვიძლია გავაკეთოთ მეთქი რომ გამოილევა. ვაშლის პავიდლო ძალიან გემრიელი გამოდის და კომშის მურაბა. მურაბებიც გველევა, პავიდლოც გველევა. ორივე. ხო და კომში სულ არის. კომშის ისეთი გემრიელი გამოდის თან. კომშის მურაბა რომ არც ერთ მურაბას არ ჩამოუვარდება. არა და კანფეტებს მირჩევნია უკვე რა. ისე მომწონს მურაბები. მე მგახსნა. აუ იმიტომ მითხარი. გასახსნელით მომეცი. ისე მომწონს მურაბები ყავასთან. ხო და გავაკეთებთ კომშს. და ვაშლის ჯემს. ვაშლის მურაბა არ გამიგია. მე გამიგია. ბებიაჩემს გაუკეთებია ვაშლის პავიდლო და ძალიან ის გამოდისო დედაჩემო. ძალიან სქელიო იჭრებოდა არა, მერე გემრიელი არ არის, ვერ იხსნება. ეს აქედან. აი გაფუჭდე სასახური არა უშავე რა. აი ეს. რა კარგა არის შენახული, ეტყობა არ გათუყავი ეგ არის შაქარი. ჩემი ლეღვისა. ჩვენ გვიდგია ხო? ერთი პატარა ძირი დედაჩემა და როგორ? ხო? ხო. და იმედი აკეთებს ხოლმე. გაიარე მაჩუქა დათოს ჩამოუტანია საიდანღაცა. რაღაცა სასწაული ფერი აქვს. ხო მართლა არ აქვს რე მოწითალოში გადა. წითელია, წითელი. შენ რო აკეთებდი ხოლმე დედა ეხლა ის ისიც ძალიან გემრიელი გამოდიოდა. თხელი წენში წარმოიდგინე. ძალიანაც არ იდუღა. და თხელი წვენი. ის იყო ხოლმე ისა რა ქვია ზუსტად ქარვისფერი. ხო. ჭრელი ლეღვით რო აკეთებდი ხოლმე. ეს არის წითელი, ხო? ძალიან გემრიელი. ყავას ავადუღებ, მათეს ჩაი უნდა. დედაჩემა დალია უკვე მე სანამ რაღაცები დავალაგე და. გამომივიდა პირველი საათია თუ რომელი პირველი 15 წუთია. დღესაც პური უნდა გამოვაცხო და თან მეხვეწება პერაშკიც გამომიცე. ხო უნდა გააკეთო პერაშკი? კი, ცოტა. რამდენი? აი როგორც გუშინ გავაკეთე. რამდენი? აი ერთი გუშინ 6 გავაკეთე. აუ 10 წელს გაგიკეთე. 10? ორი. სამი? სამი. რა ოთხი? ოთხი. You can always shake it, shake it, shake it. რა თუნდა ესეთი ტკბილებს რატო სთხოვს ორგანიზმი დედა? მე რა ვიცი. გიარამდე იყრის ხოლმე აუ, გია. ეგეც ბევრს იყრის ხოლმე. ეხლა აღარ იყრის ბევრს. ეხლა ხო, ეხლა მე ჩამოვიყვან. ექვსს არა იყრიდა ხოლმე? ექვსს არა, მაგრამ ეს ოთხს იყრიდა ეგ. აბა ვნახოთ. მე რა ტკბილია. რა აბა. ცხელია? ცოტა შეუბერე. გემრიელია. რა გინდა, გემრიელია. ცოტა უცბად გაგიგრილებ და სად უნდა ელოდო ეხლა როდის გაცივდება. ესე, რომ დალიო. ექსპერტი ხარ უკვე. შუშაში მალე გრილდება, შუშაში დაუტოვე შუშაში. მოიცა, შუშას გაუგრილებ ეხლა, მივიწყებთ. ჩემი კაირები. აღარ უხარი. არ მიხარია. რომ მე არ მიყვარს ცივი ჩაი. ცივი არ იქნება ხა უყურე, ეხა იქნება. ცივი ჩაი რა ვთქვი, გამოვიდა ცივი ჩაი. ნიცა. წაიღე ეხლა ყვავილოს წაგისმევ და მოგიტან. ეგ წაიღე. ვიბრო. პროლი. გუშინ ბევრი ვერ გამოვაცხე პური, აი ეს ღა დარჩა. ეგ სიმღერე წყალი აიანა. მიოვადო. ვერ დამისხი. რა, ცოტა ბევრს ვადუღებ ხოლმე დედა, მაწანა, მაგრამ ეხლა მჭირდება და ის გადავაქციე, გავრეცხე კარგად ჩაინიკი, მაგრამ ისეთი ნალექიანია, ერთხელ რო აადუღო, ერთხელ. ერთხელ, აი ეხლა გარეცხილი იყო სულ გაკრიალებული და ერთხელ ავადუღე. უკვე ნალექი. ეს მათეს პავიდლო. მოვალ და ყავას დავიწყებ, ჩემ ყავას ავადუღებ. ისეთი ყინვა ქონდა წუხელის ჩვენთან, ისეთი ყინვა ქონდა, რომ მინუს 9 გრადუსი იყო მე მგონი, მაგრად ცივოდა. სახლშიც ეტყობოდა უკვე. ხო და ყოველ დღე ვერ მივდივარ გორში. მაღაზიაში ესე რო აცივდა და არ დაწუწო მათე. ყველაფერი გამომელია სახლში. არაფრის განათლება რო არა. საკიდელი მაქვს ყველაფერი. მაგრამ სულელები არ არის. მაგრამ ველოდები გიგვას რო ჩამოამერიკავ. დიპლომი მაგას არა, არაფერი არა. ვერ მივდივარ. ვერ ჩამოვა გია მერე წავალ. წამიყვანს. ძალიან აცივდა. ეს ისეთი თბილია, აღარ ვიხდი. ვეღარ ვიხდი, ისეთი თბილი ჯემპერია. შენა მე ხო არ მოგიზილო ცომ. რავი, მომიზილე. თუ გინდა მოზილე. სად უნდა მაშ გამოვაცხოვთ, იმიტომ რომ ისა, რა ქვია, შუქი არის და შუქი რო არ იყო, იმიტომ გამოვაცხე. ხო, რა. ტაფაზე. თან ბევრია ეხლა, ხო დედა? ხო. ეს მაკარონი დარჩა ცოტა გუშინ. ცოტა იმასაც დავდგამ კარტოფის და მათ ეს რამდენიმე პერაშიც გამოვუცხობ. ძალიან გემრიელად ჭამს გუშინაც ისე. ორი ცალი შეჭამა ხო დედა? თუ მეტიც რა, ორი მე მგონი. როგორ ბძინავს შენი ლევო ნახე. ორივეს მოგვდის ეს გემსახარი. კარგათა გვაქვს ორივე. მეც მიკეთია ხოლმე. ვინ გიყიდა დედა? ჩვენ ეგრეთი მაჩუქეს და ნო, ეგრეც იცოდი რომ იქაურია. არა, არაფერი არა, მოიცა. მობრუნდი. არაფერი აქ. ეს ისინია, რა ქვია, ჟილეტის ბურძგლები უფრო არის მე მგონი. ჟილეტის. გამოვაბიარდი ამას რა. მარილი? ჩაყარე, ხომ მავიწყდებოდა. გავიწყდებოდა მარილი. მე რო დამავიწყდა. ცომი მოვზილე. ერთი რამდენიმე დღის წინ. და დამავიწყდა მარილი. რა გავაკეთეთ იმ ცომით? პური? ნო, პური არ დამავიწყდა. საერთოდ არ ქონდა. კი არ დამაკლა. ცოტა წყალი ჩამისხე. ო, всё, всё, всё. მეც მაგდენ ჩავაყარე და ეს მარილი მე მგონი დედა რა ვსიო, არ ეყოფა. მოდი, აი ეს ჩამიყარე, ცოტა ჩამისხე. აი იქიდან ჩაასხი რა. всё, всё. სკამი უნდა მოვიტანო ახლა მე. მოვედი. წენი ვიყიდე იმ დღეს ყავისფერი. ისეთი ცუდი ხარისხია. გადასაკლებია. ეხლა წავისვი. ვითომ თან მჭვრი არაა. არაფერი ეტყობა მაგას. ზემოდან ქონდა მარტო რამდენიმე ძალიან თხელი ფენა, ჭყვიარა მოყრილი, ვსიო დაბლა არის საშინელება, ქვა დარკინა. არ ესმევა საერთოდ. ყავისფერია. ეს ორი დღე ჩემმა ბიჭმა კარგად აისვენა. როგორ გვიან გაეღვიძა ეხლა. მონახე დედა. 11-მდე ეძინა. ჟანა, მოიწო ცოტა ზეთი დამისხე. 11-მდე ეძინა. ყოველ დღე 9 საათზე დგება და არა 9-ზე არა. 9.30-ზე. დაასხი, დაასხი. არ უნდა მეტი, არ მინდა მეტი, ბევრი ზეთი არ მინდა ცომში, რა თუნდა დედა რა. ადრე ზეთს ვერ უშვრებოდა საერთოდ ცომში. ვინ უშვრებოდა? არავინ. ვინ უშვრებოდა? ეხლა მოვიგონეთ რაღაცეები. ცოტა უნდა. ცოტა ძალიან ცოტა შეიძლება თორე ეხლა გამოდის ნამცხვარი. ბებია ჩემი ისეთ პურს აცხობდა ხოლმე თონეში. ზეთს უშვებოდა. ან შენ რო აცხობდი თონეში დედა. მოვიდა აი ჩემი ბიჭი მოვიდა ნახეთ. როგორი მაგარი ბიჭი არის. არასოდეს არ ჩერდება. სანამ ხელი არ მათე შენი ლექსები? ზეპირად იცის ყველა ლექსი უკვე. ყველა ისწავლა. დავატრიალო? მიდი. ქუქი რო ჩაქრა ძალიან რთულია. გაზი რო გამოირთო სოფელში რა რთულია რა უნდა გააკეთო. ადრე ფეჩები იყო, ჩვენც გვქონდა ხოლმე, ეხლა ფეჩი აღარავის აღარა აქვს. არა აქვთ ჩემ მეზობლებს ხო რამდენიმეს, მაგრამ დედა გარეთ ვერ გაფენავ ტანსაცმელს. ისეთი სუნი აქვს, ვერ ფენავ, აი აქ ფენავ ხოლმე წინ. ჩვენ აქ რო გადიხარ, აი ხო გადამიღია ფოიესავით. დახურული და იქ ფენავ თორე გარეთ რო გაფენო ვერ ჩაიხსნები ტანსაცმელს, ისეთი სუნი აქვს. ფეჩისგან. ფეჩის დოლი ედება და იკრავს ეს ტანსაცმელი სუნს ძალიან, რა ვიცი, ერთხელ გავფინე. თეთრეული და მეორედ გახდა გასარეცხი, ისეთი იყო. ყველას აქვს აბსოლუტურად კალმები სოფელში და გაზი რო ჩაქრეს,. ფაქტიურად რა ვიცი რა უნდა გააკეთო. პლიტა მაშინ. პლიტაც კიდე ესეთი ძვირი არის, რომ მე მინდოდა მაღლა ჩამერთო, მაგრამ მეც აქ ვარ ეხლა, დაბლა ვარ მეც. იმიტომ რომ ძალიან ძვირია. დენი. საერთოდ რა, სოფელში მოდის ძალიან დიდი გადასახადები გოგოებო. დიდ ფართს კი ვათბობთ ეხლა, შიგნითაც არის აქ ოთახები, მარტო ეს ორი არ არის, ეს წინა ეს დიდი ოთახი ყველაზე დიდი, მერე შიგნით ორი ოთახი, შესასვლელი ფაქტიურად სამი ოთახი და 186 ლარი მოგვივიდა. მაინც ბევრია. 100 ლარზე მეტი არ მომსვლია ხოლმე მე თბილისში გადასახადი. 100, 110 მეტი არა. ისიც არ არის პატარა, ხო იცით ჩვენი სახლი, მაგრამ აქ მეტი მოდის. უფრო. ეს დიდია უფრო, რა თქმა უნდა, დიდი სახლია უფრო. კვადრატულად დაბლა, რასაც ვათბობთ, უფრო დიდია ვიდრე თბილისისა და მეტიც მოდის. ისედაც აქ ძალიან ცივა. თბილისში წყინვა ყოფილა გიამით რა, -6 იყო და ყინვაც რო იყოს, ანუ ერთნაირადაც რო იყოს ყინვა, მაინც თითქოს აქ უფრო ცივა თუ რა არის, არ ვიცი რა. ძალიან ცივა გორში ხოლმე საერთოდ ეგრეა. ქარია ხოლმე და იმიტომ. წავედი ეხლა, ცო მიმოზილა დედაჩემმა და ველოდები გაღვივდეს და გამოვაცხოთ. მანამ პერაშკისთვის კარტოფილს გავწვქმნი, რომ ეს გავუკეთო. ქადებით შეიძლება ისე, ქადები, ტკბილი. ზეთის გულით ჩვეულებრივად. ღორის ქონით კეთდება, მაგრამ. დედა ქონი გაქვს ღორისა? არის პატრონში დიდი ხნისა. გაფუჭდებოდა. ო, მაგრამ ამი და ეგეთი. ზეთით გავაკეთებ ჩვეულებრივად და. იმბაპე ფეხბურთელი როა იცი შენ რა? ვინ? იმბაპე. არა. პერესი. ესე წავედი და შემოგიერთდებით დღის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ისევ დროებით. ჩვენ ქვეყანა არის.